As orihmit shvidis inam de gvano merabishvilis mtavrobas parlament mandoba tashita da pegze adgomit gamoutskhada. Samokmedo gegma sakhelzodebit meti sargebeli khalks mkhari mkhovod martvelma gundma daujira opozitsiis didi natili darbashi ar imqopeboda kholo mit darbashi iqo khma akhali mtavrobis tsinaagmdeg misa. Merabishvilis premier ministris postze uplebamosilebas ezrdeba. Qopil tsrinagan sakme da ministri apirebs sopel sopeliaros da misi akhali gegma tavad gaatsnos mosakhleobas. Vano merabishvilma dges aghiar rom bacho akhalayas mis adgilze mushaoba gaujirde. Bachotis climat ძალიან ძნელი მუშაობა, ძალიან ძნელი და ბაჩო იქნება, ბაჩოთი ძალიან ძნელი იქნება შენარჩუნებაც კი იმ დონის და მე დარწმუნებული ვარ ბაჩო განავითარებს და რაც ყველაზე მთავარია დაამტკიცებს რომ პოლიციაში ჩატარებული რეფორმა ეს არის უკვე გაჯერ ეს არის უკვე კიცე პოლიცია. ვანო მერაბიშვილმა ბაჩო ახალაიას მომავალი პარლამენტის ტრიბუნიდან განსაზღვრა. Თუმცა ნდობა რომელიც ახალაია მერაბიშვილისგან ვერ დაიმსახურა პარლამენტისგან მიიღო. Am გამოსვლიდან 2 საათში ბაჩო ახალაია უკვე პრემიერ მერაბიშვილის მთავრობის შინაგან საქმეთა მინისტრი იყო. Ამ წუთიდან მე ვიცხებ ჩემი მთავრობის წევრებთან ერთად ჩვენი პროგრამის ასრულებას, შესრულებას მე ვაპირებ თითოეულ საქართველოს მოქალაქეს, თითოეულ რეგიონში, თითოეულ ქალაქში, თითოეულ სოფელში გავაცნო ეს პროგრამა. პარლამენტმა მერაბიშვილს და მის მთავრობას ნდობა გამოუცხადა. Merabishvili khalks upro met sargebels jurnalistebs ki tanamshomlobas daqvirda. Me vapirem presastan ertat, presistan ertat, shirat urtiertobas da chemi gegmebis tkveni meshobit kartveli mosakhlebs gakhnobas. Premier Merabishvilis mkhari kholot saparlamento umravlesobam daujira. Umtsiresobis natsilmas khdomas boikoti gamoutskhada, mankivins darbashi imqopeboda khma akhali mtavrobis tsinaamgdeg mistsa. Presidentul da iharjoba uakhloesi 4 tsilis ganmalobashi 6 miliardi, jamtelobaze damatebit 3 miliardi, socialur sferoshi kidev 3 miliardi, soplis kardacherashi 4 miliardi, ganatslebis dafinansebashi kidev 4 miliardi. Amas qualapers kvia ertaderti ram. Ez aris saarchevno programa, romelis miwida ukve im sazrebamde da im tsvervalamde, rom iluzoruri dapirebebis teli kaskadidan saertot ararsebuli realoba tsarmoachina. Ახალი მთავრობის ახალმა წევრებმა უკვე ministrebis rangshi პირველი განცხადებები დამტკიცებისთანავე გააკეთეს და ძირითადი პრიორიტეტებიც დასახეს როგორ მოუტანონ მეტი სარგებელი ხალხს. მერაბიშვილი და მისი მთავრობის ახალი წევრები ministrebis სავარძლებს უკვე ხვალიდან დაიკავებენ. Ვისიკაცია ბაჩო ახალაია ამის დადგენას ვაშინგტონი ჯერ კიდევ წლების წინ ცდილობდა, როდესაც საპატიმროების ხელმძღვანელობიდან ის ქართული ჯარის უფროსად გადაიყვანეს. ახალაია მიშას კაცია და არავანოსი, ეს არის გიგავოკერია სიტყვები, რომელიც ყოფილმა ელჩმა ჯონ ტეფტმა 3 წლის წინ ვაშინგტონს უპატაკა. სახელმწიფო დეპარტამენტში თბილისიდან გაგზავნილი ტელეგრამა ვიკილიქსმა გამოაქვეყნა. ბაჩო ახალაია შინაგან საქმე და სამინისტროში მისვლით უკვე დაიწყო ხელმძღვანელ პირთა გადაადგილება. გავრცელებული ინფორმაციით მერაბიშვილის შემდეგ პოლიციელთა გარკვეულ ნაწილს ახალაიას დაქვემდებარებაში მუშაობა არ სურს. საქართველოს მთავრობაში მეციხოვნეების მორიგ კაროსელს შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროებში მსხვილი დეპარტამენტების ხელმძღვანელების თანამდებობებიდან წასვლის განცხადებები მოჰყვა. Უკვე დადასტურებულია შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი დეპარტამენტის უფროსების გადადგომა. თავისუფალი დემოკრატების წევრის ლევან იზორიას განცხადებით, რომელიც წლების განმავლობაში პოლიციის რეფორმებს აკვირდება, საკადრო ცვლილება მხოლოდ სტრატეგიული დონით არ შემოიფარგლება. ოპერატიულ დონეზეც ბევრი პოლიციელი საკუთარი პასუხისგებლობის გრძნობიდან გამომდინარე მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ წავიდეს ისეთი სამსახურიდან, რომლის ერთადერთი მიზანი გახდება განსაკუთრებით წინა საარჩევნო პერიოდში პოლიტიკური მოტივით მოქმედება.
Თვლილებებია მოსალოდნელი თავდაცვის სამინისტროში, რომელსაც დიმიტრი შაშკინი უხელმძღვანელებს. Სამოქალაქო საბჭოს წევრის თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში თეონ აკუბარდიას აზრით, ახალაია თავის კადრებს შინაგან საქმეთა სამინისტროში გადაიყვანს. Მაიწვიმახ რომ ბატონო შაშკინი მას არც არ იცის რასთან საქმე და ზოგადად მას შეხება თავდაცვის სფეროსთან არ ქონია და ძალიან სამწუხაროა, როდესაც მინისტრი ხდება ადამიანი, რომელსაც თავდაცვის სფეროსთან არანაირი კავშირი არ აქვს. თავად შაშკინი აცხადებს, რომ აპირებს ახალაიას კურსის გაგრძელებას, თუმცა დაკონკრეტებისგან თავს იკავებს. Თავდაცვის სამინისტროში გაგრძელდება ის მნიშვნელოვანი პოზიტიური რეფორმები, რომელიც დაიწყო ბაჩო ახალაიამ. Განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის გაგრძელება და დაჩქარება ადგილობრივი წარმოების განვითარების. კვლევარები მიიჩნევენ, რომ არსებული საფრთხეების ფონზე, რომელიც რუსეთის მსხვილ მასშტაბიან წვრთნას უკავშირდება, შაშკინის თავდაცვის მინისტრად დანიშვნა გაუგებარი გადაწყვეტილებაა. Шашкини მე არ წარმოვიდგენია იმ ტიპის თავდაცვის მინისტრად, როგორც იყო ბაჩო ახალაია, რომელიც უშუალოდ მართავდა ყველა პროცესებს. ესეთი ტიპი, ესეთი მართვის სტილი მას არ აქვს, ამიტომ თავისთავად ეს მტკინოლი პროცესი ქართულ შერეგულ ძალებს გასავლელია. Კიდევ ერთი ცვლილება, რომელზეც მკვლევარები მსჯელობენ, გაერთიანებული შტაბის უფროს ეხება. Როგორც ქვეყანაში დამკვიდრებული წესი, თავდაცვის ახალ მინისტრს უმაღლესი სამხედრო ჩინოსნის შეცვლა მოსდევს. Ჩვენი სამხედრო მიმომხილველი გიორგი ცხვიტავა იმყოფება ჩემთან სტუდიაში, სწორედ ის ისაუბრებს პოლიციის ახალი შეფის შესახებ. გიორგი, როგორ ფიქრობ, თავის დროზე რატომ გახდა ბაჩო ახალაიას ფიგურა განხილვის თემა შეერთებული შტატების ელჩის დონეზე და რატომ იყო მისი დანიშნა ასე მტკივნეული ვაშინგტონისთვის? Ეს სწორედ დასავლეთი იყო ის მხარე, რომელიც ხშირად აკრიტიკებდა საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებას ბაჩო ახალაიას თავდაცვის მინისტრის პოსტზე დანიშნასთან დაკავშირებით. შეგახსენებთ, რომ Katie Naum-ის განცხადებები იყო, რატომ გახდა საჭირო ახალაიას სწორედ ამ პოზიციაზე დანიშნა, როდესაც ის იყო შემჩნეული ადამიანის უფლებების დარღვევების კუთხით სწორედ იმ პერიოდში, როდესაც ახალაია ხელმძღვანელობდა და საჭირო ახსრულების დეპარტამენტს. Სწორედ აი ამის შემდეგ მოხდა უკვე სწორედ ის ვიკილიქსში გაჟღერებული მასალა, როდესაც TFT-ის მოხსენება არის გადმოცემული გიგა ბუკერიას დახასიათება ბაჩო ახალაიას, რომ ის არის მიშა სააკაშვილის კაცი და არა ბანო მერაბიშვილის. ძალიან მოკლედ თუ შეგიძლია გაიხსენო, რა გზით მივიდა ბაჩო ახალაია საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტამდე და რითი დაამახსოვრა მან თავის საზოგადოებას? დიახ, ნომერ პირველი, რომელიც მის ბიოგრაფიაში წერია, ეს არის 2003-2004 წლები, როდესაც ის ჯერ კიდევ პროექტის კოორდინატორი იყო თავისუფლების ინსტიტუტში. ამის შემდეგ იგი მუშაობდა სახალხო დამცველის უფროსის მოადგილედ. 2005-2008 წლებში კი საჭირო ახსრულების დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა. სწორედ შეგახსენებ, სწორედ იმ პერიოდს დაემთხვა ცნობილი ციხის ბუნტი, როდესაც მოხდა მასობრივი ჩახშობა ამ ბუნტისა, რომლის შედეგად რამდენიმე ადამიანი გარდაიცვალა. ამის შემდეგ ხდება მუხროვანის ამბოხება და პრეზიდენტი სააკაშვილი იღებს ღებულობის გადაწყვეტილებას დანიშნოს ახალია თავდაცვის მინისტრად იმის მოტივით, რომ შეიარაღებულ ძალებს ჭირდება მკაცრი ხელი. დიდი მადლობა გიორგი ცხვიტავა, ჩვენი სამხედრო მიმომხილველი საუბრობდა ბაჩო ახალაიას ფიგურის შესახებ. ბაჩო ახალაიას წარდგენის დროს პრეზიდენტ შეერთებული შტატების მაღალჩინოსანთა პრეტენზიები არ გახსენებია პირიქი. დღეს მან ახალაიას მიერ სასჯელ ახსრულების სამსახურში განხორციელებულ ცვლილებებზე ისაუბრა. ხუთი ახალი მინისტრიდან სამი სააკაშვილმა პარლამენტის დობის გამოცხადებიდან რამდენიმე საათში თანამშრომლებს თავად წარუდგინა. ბაჩო ახალაიას გარდა დღეს ის დიმიტრი შაშკინის ღირსებებზეც საუბრობდა. ხატია დეკანოიძის წარდგენის დროს კი სააკაშვილმა ეროვნული გამოცდების ცენტრს კანტორა უწოდა. ბანო მერაბიშვილის შემცვლელი წარდგენის დროს პრეზიდენტმა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებთან ბაჩო ახალაიას წარსული და სასჯელ ახსრულების მინისტრობის პერიოდი გამოყო. თავდაცვის ყოფილ მინისტრს მისი თქმით ბევრი მტერი კრიმინალთან ბრძოლის გამოყოფს. მთელ საბჭოთა კავშირის ყოფილ ტერიტორიაზე და აღმოსავლეთ ევროპაში და ასევე დასავლეთ ევროპაში სალაპარაკო არის, როგორ ხვეტავდნენ ჩვენი ქურდები და ხვეტავენ ციხის საკრებს. ამიტომ რა თქმა უნდა მას ბევრი მტერი ყავს. ანუ ისე ითხოვდა, რომ ბაჩო ყოფილიყო მისი შემცვლელი. მიხეილ სააკაშვილმა ახალი თავდაცვის მინისტრის წარდგენის დროს ყურადღება სამხედრო სავალდებულო სამსახურზე გაამახვილა. განათლების სამინისტროდან თავდაცვაში გადასულ დიმიტრი შაშკეს პრეზიდენტმა იდეების გენერატორი უწოდა. მე ვფიქრობ, რომ დიბას ექნება ძალიან საინტერესო იდეები რეფორმების კუთხით. ეს მართლაც იდეების გენერატორია, როგორც ხელმძღვანელი. ერთ დროს წარმატებული ეროვნული გამოცდების ცენტრს მიხეილ სააკაშვილმა კანტორა უწოდა, სადაც ერთითვე მუშაობენ და 11 თვე დასვენებაში სოლიდურ ხელფას იღებენ. ეს განცხადება პრეზიდენტმა პოლიციის აკადემიის ყოფილი დეკანის ხატია დეკანოიძის წარდგენის დროს გააკეთა. ჩვენთვის მიღწევა იყო ერთიანი ეროვნული გამოცდები თავის დროზე. თავი მიღწევა იყო ბევრი რაღაც რაც ამ სამინისტროში გააკეთა, მაგრამ რეფორმას უნდა გაგრძელება და ამ რეფორმის ცენტრალური ფიგურა უნდა იყოს მასწავლებელი. პრეზიდენტის განცხადებას გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელი მაია მიმინოშვილი Facebook-ის გვერდზე გამოეხმაურა.
Შევეჩვიერო, ჩემს მიმართ ათასი დაუსაბუთებელი ბრალდების ამოყენება პოლიტიკურად მომგებიანია, მაგრამ მორალური უფლება არ მაქვს მშვიდად მივიღო ჩემი კოლეგების მისამართით წამოყენებული არარეალური ბრალდებები. Miami Minoshima, Wallace Boats, the Tavishai, Kavani, Madame Yanabis, Dalms, Hurabeli, Shoulder, Scopiscan, Ramlovs, Mushobis, Kamohir, Sebis, or Denis of Mehabuli. Politicuri Miznis, Halis of Levis, Economic Strategy, and Quatrazit Sulebam, Taurobis, Prioritatebis, Suastaner, Tatki, Sulebak, Aha, Bendukis, Economic Headwats, Bendukis, Mir, Vatelist, Indatrabu, Liberal, Sabazro, Economic Kurkurs, Archonevis, in Socialist, Republism, Swiss Romel, Economic, Ashichar, Sahamsipo, Subsidy Rebas, Gulis Hubs, Opelia Economic Ministry Romel, Sotachnis, in Ivanishuli, Soplism, Hardachelis, Milliardian Programmas, Dastino, the Dresm Taurobis, Ots Milliardian, Dapirebs, Realist or Sutadeps. ხელისუფლებისთვის თანამედროვე ქართულ ეკონომიკას განვითარების გენერალური ხაზი არ გააჩნია და მასში საფუძვლიანი კორექტივები დროის მიხედვით ნაციონალური მოძრაობის ნებაზეა დამოკიდებული. Ძიმე სოციალური ფონი მართულ გუნდს წინას არჩევნოთ ეკონომიკური ორიენტირის რადიკალურ შეცვლას აიძულებს. Ჩვენ ვიმუშაებთ იმისთვის, რომ მეტესარგებელი ქონდეს ხალხსა წისვლა ქვეყნის. Იყოს თითოეულ საქართველოს მოქალაქის ოჯახზე ასახული. Მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნას, ჯანდაცვა იყოს ხელმისაწვდომი და ხარისხიანი და სოფლის მეურნეობის პროგრამები ჩაიდოს. Მე შემიძლია ციფრები გითხრათ, მაგრამ ჩვენ თამა მოქალაქისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ მან თავის თავზე იგზნოს წისვლა ქვეყნის. Და ეს დანარჩენი ლიბერტალიანობა, მემარჯვენება ეს თქვენთვის მომენტია. Თავრობის ეკონომიკურ პროგრამას ბევრისთვის მოულოდნელად რეალისტურად აფასებს კახა ბენდუკიძე. Tunsa ყოფილი ეკონომიკის ministri თავის განცხადებაში არაფერს ამბობს საყოველთაო დაზღვევასა და 4 წელზე გაწერილ 1000 ლარიან ვაუჩერზე. Ჩემი აზრით სწორი მიდგომაა, რომ 4 მილიარდი ლარი სოფლად ჩაიდება, რადგან ეს თანხა უნდა მოხმარდეს სოფლის განვითარებას და არა კონკრეტული ადამიანის სუბსიდირებას. ზრდის ტემპის გათვალისწინებით 4 წელში ჩვენი ბიუჯეტი 51 მილიარდამდე უნდა გაიზარდოს, საიდანაც აბსოლუტურად რეალისტურია 4 მილიარდი ლარის გამოყოფა ჯანდაცვაზე, სოფლის განვითარებასა და განათლების სისტემაზე. თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის პრინციპებიდან კარდინალური გადახრის გამო მთავრობას დღეს კახა ბენდუკიძის თანამოაზრეები აკრიტიკებენ. იმისთვის რომ არის პრობლემები, მაგრამ პრობლემების ესეთი გადაწყვეტა არ არის დაკვეთა. არავინ არ ითხოვს რომ ფული მომეცია დაუმსახურებლად თუ ეგეთი ადამიანი მე არ ვინახება. ყველა ითხოვს რომ მომეცის შანსი რომ ვიმუშაო, მაგრამ ეს არ არის შანსის მიცემა. ეს არის უცხოარან. 11 ფულს დახარჯოთ დღეს მთავრობა სოფლად, ეს მეტი ფული მოაკლდება საქალაქში არსებულ ბიზნესებს, მათ შეუშლით ხელს რომ მეტი ადამიანი დაასაქმონ, მეტი ადამიანი ჩარჩება სოფლად, რომელსაც არაფერი საქმე არ აქვს დღეს და ეს ნიშნავს რომ არც სოფელი განვითარდება, არც ქალაქი განვითარდება და ეკონომიკა შეფერხდება. ეკონომისტები განმარტავენ რომ ბიზნესზე გამკაცრებული საგადასახადო წნეხის პირობებში ხალხი მთავრობის ნეგატიურ ეფექტს მალევე იცნობს. Მეტი ეკონომიკური სარგებლის მიღების მოლოდინში კი საზოგადოება შესაძლოა ახალი 4-წლიანი საარჩევნო ციკლის ბოლომდე მოუწიოს ცდა. Თელასის სახელმწიფო კადრებით ივსება ზურაბ არსოშვილის დანიშნვის შემდეგ რუსული სახელმწიფო კომპანია ინტერ-რაოესი თელასში კიდევ ერთ ნაციონალს ნიშნავს. ავთანდილ მეტივიშვილი თელასის კომერციული დირექტორის მოადგილე ხდება. მეტივიშვილი არსოშვილის მუდმივი მოადგილეა. ის ზურაბ არსოშვილის მარჯვენა ხელი იყო შიდა ქართლის გუბერნატორობის დროსაც და რეგიონის ფინანსური პოლიციის ხელმძღვანელობის პერიოდშიც. უფლებების გადამეტება, დაბასურამში მომხდარი მკვლელობა, ადამიანების წამება და უფლებების შელახვა. ეს ყველაფერი სახალხო დამცველის ანგარიშია, რომელიც შიდა ქართლში არსოშვილისა და მეტივიშვილის შულის ხელმძღვანელობის პერიოდს უკავშირდება. ავთანდილ მეტივიშვილი კიდევ ერთი სახელმწიფო კადრია თელაში, თუმცა მანამდე კომპანიის მფლობელმა რუსულმა ინტერაოესმა თელასის კომერციული დირექტორის პორტფელი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ სახეს ზურაბ არსოშვილს ჩააბარა. მეტივიშვილი არსოშვილის მოადგილედ მუშაობდა მაშინ, როდესაც არსოშვილი შიდა ქართლის გუბერნატორი იყო და უფრო ადრეც, როდესაც ამ რეგიონში ფინანსურ პოლიციას ხელმძღვანელობდა. როგორ დაინიშნეთ რუსული კომპანიის მართვაში? რატომ გადაწყვიტა რუსულმა ინტერაოესმა მის კუთვნილ თელაში ნაციონალური მოძრაობის წევრებისა და სახელმწიფო კადრების დანიშნა? ეს არის რუსული კომპანია და ყველა ნებისმიერი მაღალი რანგის დანიშნა, როგორც მინიმუმ, ეს შეთანხმებული უნდა იყოს მოსკოვთან. Და თავისთავად ახლა მოსახლეობა შეუძლია და საზოგადოებამ თვითონ განსაჯოს, თუ როგორ ხდებიან თქვა ნაციონალური სახეები რუსული კომპანიის წამყვან პოზიციებზე. ყოფილი ომბუდსმენი იხსენებს, რომ მის ანგარიში რამდენიმე ჯერ მოხდა შიდა ქართლის მაშინდელი ფინანსური პოლიციის თანამშრომლების უკანონო საქმიანობის ფაქტები, როცა ამ უწყებას ზურაბ არსოშვილი ხელმძღვანელობდა, ხოლო მისი მოადგილე ავთანდილ მეტივიშვილი იყო. ჩვეულებრივი კრიმინალური შემსრულებელი იყო, თქვათ, ინმეთ გებუაძე რო არის მასტერ, რა ამ რანგის შემსრულებელი იყო, რომელსაც ავალებდნენ ყველაზე ბინძურ საქმეებს და გორში, როდესაც ის ხელმძღვანელობდა ფინანსურ პოლიციას, მის სახელს უკავშირდება ადამიანების წამებები, უკანონო დაჭერები და მკვლელობებიც კი.
ერთ-ერთი სერიოზული ბრალდება დაბასურამში მომხდარი მკვლელობა იყო, თუმცა სახალხო დამცველის ანგარიში მოყვანილ ფაქტებს რეაგირება არ მოყოლია. Როგორც ჩანს, სამართალდამცველებმა ბოლომდე ვერც მაშინ გარისკეს, როდესაც ავთანდილ მეტივიშვილი გორში, საკუთარ კაბინეტში დააკავეს. მოდული შენობაში დაკითხვაზეც გადაიყვანეს. მერაბიშვილის უწყებამ ნაციონალური არხების დაკავების შესახებ ბრიფინგის დაანონსა, თუმცა შემდეგ ეს ბრიფინგი ჩაიშალა და შთამის აღების ფარგზე დაკავებული მეტივიშვილის გისოსებს მიღმა აღმოჩნდა. Mașinile regionului presa am să titreze actiura zeta. Este chebo dat enderebs, este tit enderebis sa titrebi chebo dat romenit manam de minti marjob da. Imat chamu arta uple vaso și imadașem de gahali companie bisem ordiot den. Mediaში გავრცელებული ინფორმაციით, ვანო მერაბიშვილის უწყებაში მეტივიშვილს შიდა ქართლის გუბერნატორის წინააღმდეგ ჩვენება მიეცემინეს. Მასთან ერთად მაშინ არსოშვილის სხვა მოადგილეების დაკითხეს. Cartulosuri conflictis administrațiul s-a zgvartat de bare sofel zardiant, car și cu meore cartului bloc s-a gușa gosmăț cu bamim din arăbs. Sofel pacta briva de ornații la daga, copilii metri ar mădresi madamia neptanga sa obreba vermu aherha, ronovit s-a gușa gosichit darcine. Zardiant car și tau suplat gada adgile, bazverța adgile obrui mosahle oba aherheps. Osurim harek, iat hadep rom meretidan bloc s-a gușa gosin gada ce ușem de zardiant care ram de nime osur mau jahmadatova. Arariz gamurit hulirom zardiant car și cartului bloc s-a gușa gobis gantau se საზღვარზე ვითარების გამწვავება გამოიწვიეს. Administrațiul საზღვართან მდებარე ზარდიანთკარში მეორე ქართული ბლოკ საგუშაგოს მოწყობა მიმდინარეობს. Ჩვენს გადამღებ ჯგუფს საგუშაგოს იქით აღარ უშვებენ. ზარდიანთკარის ქართული მოსახლეობა ამბობს, რომ სოფლის მეორე მხარეს გადასვლას ბლოკ საგუშაგოს მერეთიდან გადატანის შემდეგ ვეღარ ახერხებენ. იქით არ გუშვებენ ესენი ჩვენ. ისი არ ჩვენ გავგუშვებენ. Filișii care ați cadă pentru omgade ați gălebat să gușească dăsurile bicișem de găhte, băsesc să zlebeli. Expertii Caucasiei s-au kitxeb și mamuca are și dizgant cadă bit, am etapze zardiant ca și cartul bloc să gușească gantau se băm șesat două sazvorze, vitare bizgant sau băgam oițuios. Tu ce procese pe care gava de unii tvalți da tvagana da iți cu asete procese pe așa e picre prom, ușe gne bulat mi disc, ele se pleba provocație zi, mi stuis romi gamo iți ies. Amat gilas, cartului bloc s-a gușa goitga. Erti cu iristin, cartul vom harem s-a gușa gos, soplis sigrmeși, huta simetris da și orebit gantau se bada iți cu. Rasat sosuri mosa hleobis proteste imohua. Rogor s-a gilo brium, s-a urebile biat hade ben zardian, care șuagul și gantau se bul, s-a gușa goze, mat soplis meorem hares, gadasului s-a șuale basagarat leve. Aerodromi, საბაგირო, ახალი სასტუმროები, ძვირადღირებული განათება, სვანეთის რეაბილიტაცია, შუა საუკუნეების კოშკებს არ შეხებია. Ის რის სანახავადაც ტურისტების სვანეთში ჩადიან ინგრევა. ხელისუფლებამ საჩვენებლად მხოლოდ რამდენიმე კოშკი გაარემონტა და გაანათა. 500-მდე კოშკიდან ნახევარი უკვე დანგრეულია, დანარჩენებიდან კი ქვებიც ცვივა. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაა სოფლებში ლუხარში, ცხუმარსა და ლახამულაში. ადგილობრივები უსახსრობის გამო კოშკების გადარჩენას ვერ ახერხებენ. Სვანეთის ისტორიული ნაგებობები იმდენად ავარიულია, რომ ადგილობრივებმა მათ სიკვდილის კოშკები შეარქვეს. შუა საუკუნეების კოშკები საფრთხეს როგორც სვანეთის მოსახლეობას, ასევე ტურისტებს უქმნის. ჩვენი მხრივ რა უნდა გავაკეთოთ, დარგვა ხამი შესაძლოა გავადგინოთ და გავაკეთოთ. ფიზიკურად 4 თუ 5 მამაკაცია სოფელში. რა უნდა გავაკეთოთ. სვანეთში 500-მდე ისტორიული ნაგებობაა, რომელთაგან 90-ზე მეტი განადგურებულია. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაშია კოშკები სოფლებში ლუხა, ცხუმარი და ლახამულა. აქ ყველა კოშკს თავისი ისტორია აქვს, თუმცა ამ ისტორიის ნაცვლად ადგილობრივები ტურისტებს პირველ რიგში უსაფრთხოების წესებს აცნობენ. წერეთ, ჩასმული არის ერთ-ერთი კოშკი უნდა გარემონტდეს, რომელიც კეთეს მდგომარეობაში არის. დაპირება. ერთი 2 წლის უკან არის დაპირება, ესეთ დაპირება, მაგრამ დღემდე არავის არ გავკეთებია.
ეს სოფელ ქვედალუხაში მდებარე ერთ-ერთი ყველაზე ძველი კოშკია. ის მეათე საუკუნისაა და დადეშქელიანების საგვარეულოს ეკუთვნის. ამ კოშკს აფარებდნენ თავსვანები მტრის შემოსევის დროს. უკვე მრავალი წელია კოშკს ბოლო რამდენიმე სართული არ აქვს. თენგიზ დადეშქელიანმა ზუსტად არ იცის, მოხდება თუ არა ეს კოშკი სარესტავრაციო ნაგებობების ნუსხაში. ბევრჯერ გვაქვს დაწერილი განცხადება, მაგრამ სამწუხაროდ ალბათ ყურა დღება სღირსა და რენარ ჩათვალა და დარჩა ეს. მესტიის მუნიციპალიტეტის გამგებელი აცხადებს, რომ აღდგენითი სამუშაოებისთვის მზადება ერთ კვირაში დაიწყება. აუცილებლად გეგი მაქვს და უკვე დავიწყებთ ახლა უახლოეს კვირის განმავლობაში ამ კოშკების რესტავრაციას. დასავლელია ყველა კოშკის დაზიანება დასრულებულია, პროექტი შედგენილია. სარეაბილიტაციო სამუშაოები კომპანია Tower Plus დაევალა, თუმცა კომპანიაში არც ისიციან რამდენი კოშკი უნდა აღადგინონ და არც ის რათანხაა გამოყოფილი კოშკების რეაბილიტაციისთვის. პირდაპირ ეთერში ვთავთ მესტია, სადაც ჩვენი კორესპონდენტი გურამ როგავა იმყოფება. გურამ, რას ამბობენ ადგილობრივები მაშინ, როდესაც მიმდინარეობდა რეაბილიტაციის პროგრამა, რატომ არ მოხდა კოშკების გამაგრება? ყველასათვის ცხადია, რომ ტურისტები სვანეთში პირველ რიგში არა ახალი ინფრასტრუქტურის, არამედ კოშკების სანახავად ჩადიან. დღეს თქვენ ნახეთ სულ სხვა მესტია, რომელსაც ვერ ნახავთ ვერც სარეკლამო ბილბორდებსა და ვერც ვიდეო რგოლებში. თქვენ მოისმინეთ იმ სოფლის პრობლემები, რომლითაც პირველად რადიო თავისუფლების ჟურნალისტები დაინტერესდნენ და მათკვალს ჩვენს გავყევით. როგორც თქვენ ნახეთ, როდის გადაინაცვლებს ხელისუფლების ინტერესები მესტიიდან სხვა სოფლებში, ეს გაურკვეველია. ეს შეკითხვა დღეს მე ადგილობრივ მოსახლეობასაც დავუსვი, თუმცა მათთვის გაუგებარია, თუ რატომ ვითარდება მხოლოდ მესტია, როცა სხვა სოფლებს არანაკლები პოტენციალი აქვს ტურისტების მოსაზიდად. თქვენ ახლა ხედავთ ჩემს ზურგს უკან განათებულ მესტიას, მესტიის განათებულ კოშკებს. დამეთანხმებით ალბათ, რომ ფონი ნამდვილად ეფექტურია, თუმცა ღამე ბევრ ნაკლს ფარავს. ხელისუფლებისა და პირადად პრეზიდენტის რამდენიმე წლის წინანდელი დაპირების მიუხედავად, მესტიაშიც კი ჯერ კიდევ მოუგვარებელია ინფრასტრუქტურა, სამუშაოები მიმდინარეობს. თუმცა რაც შეეხება იმ სოფლებს, სადაც დღეს ჩვენ ვიმყოფებოდი და ეს კადრები თქვენ თავადაც ნახეთ, იქ ჯერჯერობით ხელისუფლება არ ჩასულა, არ დაინტერესებულა ადგილობრივების პრობლემებით და როგორც მოსახლეობა აცხადებს, მათ წერილებს არ ამიპასუხობს. დიდი მადლობა, ეს იყო პირდაპირი ჩართვა სვანეთიდან. საფრთხეში მყოფი კოშკების შესახებ მესტიიდან გურამ როგავა საუბრობდა. რეკლამის შემდეგ კი რეპორტაჟი ლილოდან, სადაც წუხელ ქლორის გაჟონვა მოხდა. კომპანია კრისტალის დირექტორი დაკავებულია მისი საწარმოდან ქლორის გაჟონვას 70-ზე მეტი ადამიანის მოწამვლა მოჰყვა. წელიდან წვარო დამეწყო, ვერ მივხვდი, მაგრამ მერე კი მივხვდი, უკვე რაც გავიგე, რაც მოხდა. ხალხი გაიქცა სახლებიდან, ეხლაც არ არის ნახევარი უბანი არ არის. 30,000 ხელმოწერა მართლმადიდებლების სახელით, ხვალ სინოდი ელექტრონული მოწმობების შესახებ იმსჯელებს. საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდი მსჯელობს ამ საკითხზე, მინდა გითხრათ, რომ არ არის ეს ადვილი თემა. თქვენ უყურებთ M9-900-ზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. 73 მოწამლული ადამიანი, მათ შორის 10-მდე მცირეწლოვანი ბავშვი და 1 ორსული ქალბატონი. ლილოს დასახლებაში ერთ-ერთი საწარმო სავზიდან გაჟონილმა ქლორმა მასობრივი ინტოქსიკაცია გამოიწვია. წუხოლ საავადმყოფოებს საგანგებო რეჟიმში უწევდათ მუშაობა. 18 წლის ახალგაზრდის მდგომარეობა ამ დრომდე მძიმე რჩება. 3-დან 5 წლამდე სწორედ ამვადის თავისუფლების აღკვეთა ემუქრება შეფოსა კრისტალის ხელმძღვანელს. ლევან დათუაშვილის წინააღმდეგ საქმე სისხლის სამართლის კოდექსის 298 მუხლით აღიძრა. ეს მუხლი გარემოსთვის საშიში ნივთიერებისადმი მოპყრობის წესს განსაზღვრავს. ლევან დათუაშვილი კი იმ კომპანიის დირექტორია, რომლის აუზიდანაც ღამით ქლორმა გაჟონა. კერძო ფირმა, რომელიღაცა სადაც დევდნენ ავს, ქლორი დატვირთულ ავს და მოხდა მისი დაზიანება, სადაც ონკანი გამოვარდა და მოხდა დაღვრა ამ ქლორის, სადაც პირველ დაღვრის პროცესში დაახლოებით 25 ადამიანის გადაყვანა მოუწია სასწრაფო დახმარებებს. კომპანია კრისტალმა გაერთიანებული წყარმომარაგების კომპანიის მიერ გამოცხადებულ ტენდერში რამდენიმე თვის წინ გაიმარჯვა. გავრცელებული ინფორმაციით, ტენდერში პრეტენდენტის არც გამოცდილება და არც უსაფრთხოების გარანტიები მოთხოვნილი არ ყოფილა. მე არ ვიცი, შეიძლება დეტალებად იყო ახსნილი კონტრაქტში, მაგრამ თუ ეს ასე არ იყო, უსაფრთხოების ნორმების დაცვა პირველ რიგში უნდა აიყო საკუთარ თავზე. შეგეცე კრისტალს. წუხელ დაახლოებით 11 საათისთვის ლილოს დასახლებაში შეფოსა კრისტალის საწყობში 800 ლიტრიანი აუზიდან თხევადმა ქლორმა გაჟონა.
ადგილზე მთელი ღამის განმავლობაში საგანგებო სიტუაციების სამსახური მუშაობდა. შემთხვევის შედეგად 73 ადამიანი დაშავდა. Კიდე გაახარა ღმერთმა ვიღაცამ დაგვიძახა პანჯრები დაკეთეთო და დავკეთეთ, თორე აი ყელიდან წვარო დამეწყო, ვერ მივხვდი, მაგრამ მერე კი მივხვდი უკვე რაც გავიგე, რაც მოხდა და შინელი სუნი იდგა, ჩავკეტეთ ყველაფერი, ხა მე მაქვს იმის საშუალება, ჩავრთე ის კონდიციონერი, ჩავრთე ფილტრი და რა ვიცი, გადავრჩი ასე თუ ისე, მაგრამ ხალხი გაიქცა სახლებიდან, ეხლაც არ არის ნახევარი უბანი არ არის. დაზიანებული აუზი გუშინ ღამითვე სამაშველო სამსახურის თანამშრომლობა დასახლებული პუნქტიდან მოშორებით დინარე ლოჭინის ხეობაში გადაიტანეს. აუზში დარჩენილი ქლორიც სწორედ იქ დაცალეს. საწყობში მეორე მცირე მოცულობის კონტეინერი წინახებოდა, რომელიც მაშველებმა უსაფრთხო ადგილას დღეს გადაიტანეს. აღძრული სისხლის სამართლის საქმით კომპანია კრისტალის დირექტორს 2-დან 5 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ლევან დათუაშვილი დღეს დაკითხვის შემდეგ დააკავეს. სწორედ კომპანია კრისტალს ეკუთვნოდა აუზი, საიდანაც ლილოში 1 ტონამდე ქლორმა გაჟონა. დაზიანებული კონტეინერი ამჟამად დაუსახლებელ ადგილზეა გადატანილი. დედაქალაქის კლინიკები გუშინდელი ღამიდან საგანგებო რეჟიმში მუშაობენ. ქლორით მოწამლული 70-ზე მეტი ადამიანიდან ამ დროისთვის სტაციონარში 30 მკურნალობს. მათგან ყველაზე მძიმედ ინგოროყვას ნეიროქირურგიულ კლინიკაში მოთავსებული 18 წლის ლაშანარი მანიძია. რა საათი იყო რა საფეთქება მომდა თუ რა ავტობუსში იყო. გაჩერებაზე რო გაიღო კანები შევიდა სუნი და დახდა ხალხი ცუდად. ჩება ერთი მძიმე ამოწყფი რომელიც ჯერჯერობით უტარდება. დღეს ჩაუტარდა მთლიანი გამოკვლევები. Da, არის აპარატურ სულკოზე. დღეს ქლორით მოწამვლის შემთხვევა დაფიქსირდა ლილოში მდებარე სამკერვალო ფაბრიკაში. რამდენიმე თანამშრომელმა თავი შეუძლო დიგრძნო და სამაშველო სამსახურს და სასწრაფო დახმარების ბრიგადას გამოუძახა. რამდენიმე ადამიანი გახდა ცუდად, არ ვიცით ეს მოწამვლის შედეგი იყო თუ ემოციის შედეგად იყო. მოვიდნენ სასწრაფომ, გადასმენდი გაუკეთეს და ზოგი გადაიყვანეს საავადმყოფოში და ზოგი სახლში გაიყვანეს. ქიმიის ინსტიტუტში აცხადებენ, რომ ამ დროისთვის ქლორის ემოქმედება საშიში აღარ არის, თუმცა მომხდარს გარემოსდაცვის სამინისტროს გულგრილობას და საგანგებო სიტუაციების სამსახურის შეცდომას უკავშირებენ. ენახა სპეციალისტებს, მაგრამ ჩაეგდო წყალში და ენახა საიდან მოდის, ტანიდან მოდის, თავიდან მოდის, რომ მიიღო ზომები. არაფერი დაუწყეთ გადატანა თუ რაღაცა და მაშინ გახსნილა ესე გავიდე ტელევიზორიდან და გამოსულა ჭავლი გარეთ. სადიყავით ეს რო მოხდა გაზო რო? დაზარალებულები წუხალვე მოინახულა საქართველოს პრეზიდენტმა და ჯანდაცვის მინისტრმა. ხელისუფლება პირობასდებს, რომ დაშავებულების მკურნალობის ხარჯებს სახელმწიფო სრულად დააფინანსებს. ჩვენ ვაგრძელებთ ჩემოვნას თითოეულ კლინიკაში და კონტროლზე ყავს, რომ მიცოდეთ თითოეული პაციენტის მდგომარეობა. თუ შემთხვევა გვაქვს, აქ ინგოროყვას კლინიკაში, დანარჩენ შემთხვევებში იაშოთ, სადაც ბავშვები არიან, იქ მდგომარეობა სტაბილურია. მერი სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახურში აცხადებენ, რომ 2 დღის შემდეგ სასუნთქი გზების გართულების თავიდან ასაცილებლად ყველა პაციენტს ფილტვებზე რენტგენს გადაუღებენ. საქართველოსა და ევროპული საბჭოს პრეზიდენტებმა დღეს საქართველოსა და ევროკავშირის დაახლოების პერსპექტივებზე ისაუბრეს. სააკაშვილის განცხადებით, ქვეყანაში მიმდინარე დემოკრატიზაციის პროცესი ევროკავშირთან დაახლოებას ხელს უწყობს. პრეზიდენტი აცხადებს, რომ ორ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით საქართველოს მნიშვნელოვანი წინსვლა აქვს, ესენია თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება და ვიზების ლიბერალიზაციაში მიღწეული წარმატებები. სააკაშვილმა გვერდი არაუარა დაგეგმილ არჩევნებზე კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ უცხო ქვეყნიდან შემოსული ფულით ქართველი ხალხის მოსყიდვას ვერავინ შეძლებს. თავისუფლ ერმან ვან რომპეი მარჩევნების დემოკრატიულად ჩატარებისა და წინა საარჩევნო თავისუფალი დებატების მნიშვნელობაზე ისაუბრა. თავარი ფასეულობები, რომელსაც ეფუძნება ევროპა, თავისუფლება, დემოკრატია, თავისუფალი პატიოსად ჩატარებული არჩევნები, არაკორუმპირებული გარემო და ფულის გამიჯნა პოლიტიკისგან, ხალხის ნებაზე დაფუძნებული პოლიტიკური პროცესი და არა მოსყიდვაზე ან დაშინებაზე. ყველა პოლიტიკურ მოთამაშეს ვურჩევ ტოლერანტულ პოლიტიკას მხარი დაუჭიროს საჭიროა დებატები აქტუალურ საკითხებზე. სამართლიანი კონკურენცია არჩევნების ლეგიტიმურობის გარანტია. მივესალმები მიხეილ სააკაშვილის მიზანს ჩაატაროს დემოკრატიული არჩევნები და საარჩევნო პროცესში ჩართოს საერთაშორისო დამკვირვებლები. კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლები სტრასბურგში ევროპარლამენტის ხდომის პარალელურად შეხვედრებს მართავენ. გუშინდა დღეს ნინა ხიდაშელი, ალექსი პეტრიაშვილი და დავით უსუფაშვილი ევროპარლამენტში შემოვალი პოლიტიკური ფრაქციების წარმომადგენლებს შეხვდნენ. ევროპის ლიბერალური პარტიის საპარლამენტო ფრაქციის მოთხოვნით გასულ კვირას საქართველოს საკითხი დღის წესრიგში შეიტანეს. დებატები, რომელსაც ქართული ოცნების წარმომადგენლები ესწრებიან, ევროპარლამენტში ამ წუთებშიც მიმდინარეობს. მე მინდა იმედი გამოვთქვა, რომ დღეს ეს დებატები იქნება ღირებული იმისთვის, რომ საქართველოს არსებულ პრობლემებზე გამახვილდეს ყურადღება და
problemele მოგორებაზე ორიენტირებული მოქმედებები დაიწყოს. Კოალიცია ქართული ოცნება ხვდება ევროპარლამენტის პრაქტიკულად ყველა წარმოდგენილი ძალის ლიდერებს. Გვაქვს ჩვენ აბსოლუტური რწმუნება იმისა, რომ ევროპარლამენტში ისევე როგორც ევროკავშირის სხვა სტრუქტურებში არის ღმერთმენა იმისათვის, რომ მიხეილ სააკაშვილმა თავისი ვადის დასრულების შემდეგ მან უნდა ის უნდა წავიდეს პოლიტიკიდან. საქართველო ევროკავშირისთვის მნიშვნელოვანი ქვეყანაა. ევროპარლამენტი საქართველოში მიმდინარე მოვლენებს დიდი ინტერესით აკვირდება. Არჩევნების პერიოდი მნიშვნელოვანი იქნება იმის დასამტკიცებლად, რომ საქართველოში ნამდვილად ვითარდება დემოკრატია და შესაძლებელია დემოკრატიული არჩევნების ჩატარება. Ჩვენთვის მნიშვნელოვანია წინა საარჩევნო პერიოდში, როგორც მთავრობაზე, ისე ოპოზიციაზე ერთნაირი წესები ვრცელდებოდეს. Ჩვენი მიზანია ამ პროცესში ჩართულები. Ara aidiba arateps 30000-ze meti khelmoțera elektronuli sabutebis cinaamda dges sapatriarkhoshi shevida. Tsminda sinodma akhal sabutebtan dakavshrebit gadaqvetileba khval dilit unda miigos. Rogorc tsnobilia, sapatriarkhoshi amsagdze spetsialuri komisia ashekhnili. Eklesia armalavs rom elektronul sabutebtan dakavshrebit sasrulero pirebshoris azrta svada svaoba arsebobs. Წერილი 30000 ხელმოწერით საპატრიარქოში დღეს შევიდა. მართლმადიდებელთა საორგანიზაციო კრებული ითხოვს, რომ აიდი ბარათის აღება არასავალდებულო არამედ ნებაყოფლობითი იყოს. Როგორც ცნობილია, სხვა საკითხებთან ერთად წმინდა სინოდმა ხვალდილი დაგეგმილ სხდომაზე ბიომეტრიული პასპორტების საკითხიც უნდა განიხილოს. ეკლესიის მოთხოვნა გათვალისწინებული იქნეს და ამ კუთხით ეკლესიას ხმას ძალიან დიდი ძალა აქვს. ხელმოწერების შეგროვების ერთ-ერთი ინიციატორი ზაზა ნანობაშვილი არჩევანის თავისუფლებაზე საუბრობს. უნდა თქვა, რომ 1976-ზე, რომელსაც ვერავინ ვერა დაამტკიცებს, ასე ვთქვათ, ეს გულისხმის საყოფელი თემა არის, რომ ამით იგნორირება და აპელირება გააკეთებს, თქო ჩამორჩენილები არიან. ჩვენ ამ კუთხით არასოდეს არ მოგვეთხოვია, ეს არის შეუძლებელი ევროპული მეთოდი, რომ ადამიანის უფლებები ილახება. Წერილი, რომელსაც ხელს მართლმადიდებელთა საორგანიზაციო კრებული აწერს საქართველოს პრეზიდენტის, პარლამენტის, იუსტიციის სამინისტროს, კათოლიკოს პატრიარქისა და სინოდის სახელზეა დაწერილი. ვითხოვთ ხელისუფლებისგან შეწყდეს საქართველოს მოქალაქეებზე იძულების წესით ადმინისტრაციული ძალადობა და ახალი საბუთების, ელექტრონული პირადობის მოწმობის, ბიომეტრიული პასპორტისა და პლასტიკური ბარათების აღება მოხდეს მხოლოდ ნებაყოფლობით. კათოლიკოს პატრიარქს და წმინდა სინოდს ვთხოვთ 10000-ობით ადამიანი დაიცვას ელექტრონული საბუთების იძულების საშიშროებისგან. ადამიანს უფალმა თავისუფალი ნება მისცა. უფალიც კი არ ერევა ადამიანის ნებაში. ცნებები კი დაგვიდო, მაგრამ ნებაში არ ერევა. ჩვენ თვითონ შეგვიძლია არჩევანი გავაკეთოთ, რომელი გზით ვიაროთ, ცუდი თუ კარგი. ამ შემთხვევაში ეს უფლება არის შელახული. საპატრიარქოში აცხადებენ, რომ ელექტრონულ საბუთებთან დაკავშირებით მართლმადიდებლურ ეკლესიაშიც დანარჩენი საზოგადოების მსგავსად აზრთა სხვადასხვაობაა. საზოგადოებაში არც თუ ერთგვაროვანი აზრი არსებობს ამ თემასთან დაკავშირებით. საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდი მსჯელობს ამ საკითხზე, მინდა გითხრათ, რომ არ არის ეს ადვილი თემა, ხანგრძლივი პროცესი იქნება. სინოდის ხდომის პარალელურად ხვალ საპატრიარქოსთან ელექტრონული საბუთების მოწინააღმდეგე მართლმადიდებლები შეიკრიბებიან და ილოცებენ. საპატრიარქოს ოფიციალური პოზიციას ხდომის დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი. Საფულ პატარა ფოთის მოსახლეობა ნავთობისა და გაზის კორპორაცია სენაკი ფოთის მაგისტრალური მილსადენის მშენებლობისა საკუთრების დარღვაში სახელმწიფო მოხელეებს შანტაჟსა და დაშინებაში სასამართლოს კი მიკერძოებაში ადანაშაულებს. სოფლის 15 ოჯახი გასადენის მათ ტერიტორიაზე გავლის შემდეგ ფაქტობრივად სახნავსათესი სავარგულების გარეშე დარჩა. კორპორაცია მოსახლეობის უმრავლესობას უმნიშვნელო კომპენსაცია ხოლო ნაწილს საერთოდ არ გადაუხადა. Senaki Fotis magistraluri gazsadenis mshenebobi dazaralebuli Nargiza Janjghava im periodis ixsenebs, rotsa mis ojakhshi navtobisa da gazis korporatsiisa da adgilobrivi khelisuflebis tarmomadgenlebi mividne. Ori tslis shemdeg Janjghava ambobs, rom korporatsiam qvela nakis rivaldebuleba daarqvia. Sakhse tsavida laparaki amdens mokcemt imdens mokcemt. Khoda rasqvia metki mokhal, me araferi ar minda metki. 9000 lari shegvipase. Nargiza Janjghavam kompensatsiis miigebis motkhovlit Fotis sakhalako sasamartlosats mimarta, tumsa ushedegot. გასადენის მიღმა მისი და მისი შვილების ეზოებზე გაიარა, რის გამოც მწვანე საფარი და ბაღი მთლიანად განადგურდა. სასამართლომ თქვენ არ ახართო მართალიო, ხელი შეუშალეთო პროექტის განხორციელებაში, როგორ მეთქი მეუთხარი, ასე იყო, ასე იყო, მაგრამ იქ ჩემს სიტყვას არაფერი მნიშვნელობა არ ქონდა. ჯანჯღაობის მსგავსად ფაქტობრივად უკომპენსაციოდ დარჩენ მეზობლები. როს თავრობას ეკუთვნის ეს ყველაფერიო და გადაიარენ მის გემოზე, რაც უნდათ შემოდიოდნენ ოჯახებში, რაც ასაღებიო და კაპიკები აუნაზღაურეს. პატივი მაინც დაგვდონ იმაზე, რომ გაზი შემოიყო ანონ და მთავარი მაგისტრალი და მერე ხალხ ვისაც როგორ ექნება საშუალება, ისე შეიყვანს თავიანთ სახლებში. ადგილობრივი ხელისუფლება პატარა ფოთის მცხოვრებთა პრეტენზიებს არ პასუხობს.
cam că obașii gău bune bia rom, șecut hăbze pasul cu colo țării lobit gasteme. Comentar să arăcă tebe în autobisa de gazis corporația și. Sopel patara potis tutmet i ojahi kit gende da birebul compensația se lodeba. Soplioși mimdinarem nișnelovani ambebi rusuli ani șesheb scandaluri canoni Ucraina și politicului crizii smizia se hteba. Umaglesi radi speakerma Vladimir Litvin matanam de boba datala kwekana și kiahali sa protestă talga agorda. Șeknul vitareba și Victor Ianukovici vadam del sa parlamentul arceunev sarga moritzhaus. Ucraina și Rusulie nisc anonis gamo da perispire bagzel de bag. Ievis centru și opozițism, hardam cerepsa de samarta dam țolepșori și etache bamohta. Orivem hridan arian da șave bulebi. Poliția spese danișnule bizraz mic ibeb ze gace rebi sa șoale basar guațlos. Da pe zane bie actrum halhic ibebi dan șagarul. Demonstrația este în utroda radis gușindelis hudoma, s-a dat umravle sobis, evrema scandaluri, canon proiecti reglamentis dar voiti de antichites. Canon se prezidentis halmut erișem de crusul venas regionului status simieni geba, rați opoziției sunt chitsebit rusulis meure sa hamsi poenat gamut schade basnișnams. Kencis Christros, speakeris hudomata darba și arim opevoda. Canonii narodni deputate, patricia mulă deputate. Cușin ori s-a hrăvat de președinte în șehodra zemii mitrius. Șehodra va s-a adzida sută. Am să bășic rog orice ertel ma deputat la mogu, ea ne bita acțelea, mat parlamenti ste orăbi pierul rișic imi muat cuz, ca canon proiecti în acicare vițe si damt gătis. Amit mat hara marta cfen mpheli Ucraina muat cuz. Asit gara mă bășic tot gane hilot, da mi ihot ce mi gadet gomis sakit. Am dros mșobli urienis, da se țavat gare tu cu opoziții, sliderebim hardam cereptan ertadi gribebodnen, mat rame riațis cu eșca Atenes. Tu parlamenti halkis azri satina abregot mokmedes mashin aseti sakanundeblo organo arunda arsebobdes. Garda amisa deputatebis umravlesobas khdomata darbashi ar imqopeba da khmebit manipulatsia khdeba. Dilidan Ukrainis saxtan sadats Viktor Yanukovychis briefingi unda gamartuliqo khalkhis nakadma imata. Ucrainis mosakhleoba prezident Yanukovychis diktaturis tsina aghde gamodis. Mis mier shekmeli marionetuli parlamenti tavis funktsias arasrulebs. Iki sa akcio kompanias uprogavs, romlis dziritadi aktsioneri tavat prezidenti Yanukovychia. Mas jera rom kvekana misi sakutrebaa, amitomats vitsavs chvens kvekanas, konstitutsiasa da enas. Moutsodat Ukrainis prezidents aghadginos kvekanashi demokratia. Opoziția ucan da hevas arapirebs da Kievshi mashtabuli saprotesto talqis agorebas gegmavs. Gavrtselebuli informatsiit kvekanis mashtabit mokalakeebis mobilizatsia daits. Atomuri კვლევების ევროპულმა ორგანიზაციამ ახალ ნაწილაკს მიაგნო, რომელიც სავარაუდოდ ჰიგსის ბოზონი ანუ ღვთიური ნაწილაკია. დამტკიცების შემთხვევაში ფიზიკოსები მეცნიერებაში რევოლუციურ გადატრიალებას ელოდებიან. სამყარო შექმნის შესწავლილი მეცნიერები ნაწილაკს გიგანტურ კოლაიდერში ეძებდნენ. Არის თუ არა აღმოჩენილი მატერია ღვთიური ნაწილაკი? მეცნიერებს დამატებითი ანალიზი სჭირდებათ. ეს არის ახალი აღმოჩენა, კვლევა 40 წელიწადზე მეტხანს გრძელდებოდა. Ძალიან დიდი ამტკიცებულება, რომ ახალი ნაწილაკი ვიპოვეთ. Ზუსტად არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ჰიგისის ბოზონია, მაგრამ ძალიან ჰგავს. ჩვენი შესწავლის მომდევნო ეტაპი მის დამტკიცებას დაეთმობა. Ზუბატომურ ნაწილაკს მეცნიერები გიგანტურ კოლაიდერში ეძებდნენ, რომლის მშენებლობა 7.5 მილიარდი ევრო დაშდა. ეს აღმოჩენა ფიზიკოსებს შესაძლებლობას აძლევს მასების წარმოშობის საიდუმლო შეიტყონ. მეცნიერთა ნაწილის მტკიცებით, სამყარო დიდი აფეთქების შედეგად წარმოიქმნა. Ბოზონის ძალამ გალაქტიკები და პლანეტები წარმოშვა. ღვთიური ნაწილაკი, ანუ ჰიგსის ბოზონი, ბრიტანელი მეცნიერის 93 წლის პიტერ ჰიგსის სახელს ატარებს. Pirata ჩემთვის ეს არის დამტკიცება იმ თეორიის, რასაც 48 წელიწადი ვცდილობდი. ჩემთვის ეს არის ერთი ეპოქის დასასრული, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია შევისწავლოთ, თუ რა არის ფიზიკის სტანდარტული მოდელის უკან, რომელსაც ჩვენი ვარაუდით საინტერესო კავშირი აქვს კოსმოსთან, შავხვრელებთან. მეცნიერები დღეს 1964 წელს შექმნილი თეორიის დადასტურებას ელოდებიან. Ეს უდიდესი წინსვლაა. მეცნიერებმა ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილაკი აღმოაჩინეს, რომელიც ჰიგისის მსგავსია. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ პრაქტიკულ ფიზიკაში სტანდარტულ მოდელზე მუშაობა დავასრულეთ. ეს მოგცემს საშუალებას შევისწავლოთ სამყარო. ამ ნაწილაკის შესახებ ჯერ კიდევ ბევრი რამ არ ვიცით. ფიზიკოსთა აზრით, ღვთიური ნაწილაკის აღმოჩენა 21 საუკუნის უდიდეს სამეცნიერო მიღწევად ჩაიწერება. დღეს კოტე მარჯანიშვილის სახელობის სახელმწიფო თეატრში პრემიერა გაიმართა მაკა მახარაძის სტუდიის ბავშვებმა სპექტაკლის „ჩვენ ცეკვავთ გერშვინს“ წარმოადგინეს. დადგმაში სტუდიის სხვადასხვა თაობის მსახიობები მონაწილეობენ. პრემიერა სტუდიის 15 წლის იუბილეს მიეძღვნა, როგორც სამხატვრო ხელმძღვანელმა მაკა მახარაძემ აღნიშნა, სპექტაკლში სტუდიის ყველა ახსაზრდელთან ერთად ვიწოული მსახიობებიც მონაწილეობენ და ფინალურ ნაწილში სცენაზე ერთდროულად 65 ადამიანი დგას.
ეს სპექტაკლი ჩვენ თუ ძალიან მნიშვნელოვანია და საერთოდ თარიღი, იმიტომ რომ ჩვენ იუბილარები ვართ წელს, შეგვიშლა 15 წელი. ყველა თაობის, ჩვენი უფროსი თაობა არის, რომლებმაც დაამთავრეს სწავლა და უკან დაბრუნდნენ. ეს პირველი შემთხვევა არ არის, მაგრამ პირველი შემთხვევა, რომ ისინი მონაწილეობენ პატარებთან ერთად სპექტაკლში. თამაშობ მუზის როლს, ძალიან მომწონს ეს როლი, ეს მესამე როლია, რაც მთავარ როლში ვარ და ძალიან მომწონს ეს როლი. მე თამაშობ მარსლაჯუნას და ყვავილს, ძალიან მომწონს ეს სპექტაკლი, იმიტომ ასეთი სპექტაკლი პირველადაა. ყოველწლიური ფესტივალი არდგენი გუშინ კახეთში გაიხსნა. ფესტივალი 21 ივლისამდე რეგიონებში მოეწყობა. 21 ივლისიდან 29 ივლისის ჩათვლით კი ეთნოგრაფიულ მუზეუმში გადაინაცვლებს. დღეს არდგენის მასპინძელი კლუბი 33-ა, შემსრულებელი კი ფრანგული ჯგუფი ლოჯოა. ყოველწლიურმა ფესტივალმა არდგენმა სტარტი გუშინ კახეთში აიღო. პროექტი ევროკავშირის დაფინანსებით ხორციელდება. მის ფარგლებში 100-მდე კონცერტია დაგეგმილი. ფესტივალი 2004 წლიდან იმართება და ქართული ხალხური და ტრადიციული შემოქმედების პოპულარიზაციას ემსახურება. გუშინ დაიწყო არდგენი, გაიხსნა მეცხრე სეზონი, სიმბოლურია ჩემი მაისურიც და მთელი მსოფლიოც იმით ვახატია, რომ წელს ყველაზე მეტი უცხოური ჯგუფი ჩამოვა საქართველოში მონაწილეობის მისაღებად მსოფლიოს სხვადასხვა 9-10 ქვეყნიდან დაახლოებით. დაიწყო ულამაზეს კუთხეში კახეთში და ერთ-ერთ ულამაზეს რაიონში კიდევ ყარელში და ასე რომ სტარტი აღებულია უკვე დღეს გამომენაცვლეთ ვაკის პარკში ჩამოსული ერთ-ერთი უძლიერესი ჯგუფი ევროპის მასშტაბით. კლუბი 33-ა დღეს ფრანგულ ბენს ლოჯოს მასპინძლობს. ჯგუფი 6 წევრისგან შედგება. მათი მიმდინარეობა მსოფლიოს მუსიკაა. კონცერტზე ნიეს დიასამიძე სიმღერებს. 6 წლის წინ გავიცანით ერთმანეთი. ძალიან მიხარია, რომ ქართული პუბლიკისთვის მომიწევს დაკვრა. ქართველებს სტუმართ მოყვარეობაში ბადალი არ თავთ. მიყვარს ქართველები და საქართველო. ეს არის ჯგუფი ლოჯო საფრანგეთიდან. კარგი დიდი ხნის ჯგუფია. და ნუ რა, მე მიყვარს ძალიან, ეგ კაი ხალხიც არის და კაი მუსიკასაც აკეთებენ და რა ვიცი, თუ ვინც მოვა, მე მგონი ნასია მომნები წავა ყველა. არდგენის შემდეგი კონცერტი 6 ივლისს ზუგდიდშია დაგეგმილი. ფესტივალის ფარგლებში შესრულდება ქართული ფოლკლორული მუსიკა და მოეწყობა ხალხური რეწვის ნამუშევრების გამოფენა. გურამ რჩეულიშვილის დაბადებიდან დღეს 78 წელი შესრულდა. თანამედროვე ქართული ლიტერატურის კლასიკოსის დაბადების დღე მწერლის მეგობრებმა და ოჯახის წევრებმა ვიწრო წრეში აღნიშნეს. უსახელო უფლის ციხელი, ბათარეკა ჭინჭარაულის სიკვდილი მთაში, ალავერდობა, არასრული ჩამონათვალია იმ ნაწარმოებებისა, რომლებიც 26 წლის მწერალმა დაუტოვა ქართულ ლიტერატურას. მე მომერია დიდი სურვილი დავწერო ჩემი ბიოგრაფია. ეს სიტყვები მრავალი წლის წინ გურამ რჩეულიშვილმა დაწერა. დიდი ქართველი მწერლის დაბადების დღეს უკვე 50 წელზე მეტია. მეგობრები და ოჯახის წევრები იუბილარის გარეშე აღნიშნავენ. ეს არის არამარტო საქართველოსთვის სიამაყე და თაობისთვის თავისი. მე ესეთი ადამიანები მიმაჩნია კავკასიის სულის გამოხატულებ. გურამ რჩეულიშვილის პირველი ხუთი მოთხრობა 1957 წელს ჟურნალ ცისკარში გამოქვეყნდა. აქედან დაიწყო მისი პოპულარობაც. მწერლის შემოქმედების დიდი ნაწილი კი მხოლოდ გარდაცვალების შემდეგ გამოიცა. გარდა იმისა, რომ დიდი მწერალი იყო და კაი მწერალი იყო, პიროვნება იყო საოცარი, უსუფთავესი. მიუხედავად იმისა, ყველაფერს აკეთებდა. ეტყობა თვითონ თავისი, რაც უნდა დაეწერა, ვიზას უნდა დაეწერა, იმას თამაშობდა. გურამ რჩეულიშვილის მოთხრობის ალავერდობის მიხედვით გიორგი შენგელაია 1972 წელს ფილმი გადაიღო. ნუგზარ წერეთელმა წიგნში მე ახლაც 26 წლისავარ ვარ მწერლის ცხოვრება და ერთად გატარებული დაუვიწყარი 8 წელი აღწერა. ამბობს, რომ ეს 8 წელი 80 წუთრის. ახლა იგი კვლავ აპირებს მოგონებების ერთ წიგნად შეკვრას. ეს იქნება სხვა თვალით დანახული გურამი და უფრო გაბედულად დაწერილი ისტორიები. საოცარი სისავსეს ხელმა ქონდა. ეს აისახა კიდეც მის ნაწერებში. რევაზი ნენიშვილმა. ძალიან ცნობ დიდ მწერალმა, რომელიც ტყუილ აფეს არამობდა, მან თქვა, სადაც ესროგოდა მოავლელი წერლები, წერალი ესწრებოდა, რომ ბარათაშვილის შემდეგ ქართულ ლიტერატურაში არ მომხდარა ისეთი დონის მოვლენა, როგორც გურამ რჩეულიშვილის დაბადება იყო. ხშირად არღვევდა წესებს იქ, სადაც სხვები ამას ვერც კი ბედავდნენ. წერდა ბევრს, ცდილობდა ყველაფერი მოესწრო. წერალი 26 წლის ასაკში ტრაგიკულად გარდაიცვალა. გურამი დაიღუპა ტრაგიკულად, გაგრაში, შავზღვასთან ჭიდილში, გადაარჩინა 3 ადამიანი, 4 ადამიანი და თვითონ დაიღუპა. აი ეს იყო ფატალური ბედისწერა იყო გურამ. უბედის წერა, უსამართლო, თუ სამართლიანი.
Da, bolos, Gogi, ahalkați, tavisi, matrici, sunt tavari, tem, bise, da, stumre, bise, da, bise, tavari, disa, urbe, zgogi, savam și dobis. Savam și dobis, anatia, clau, da, obrun, da, bit, ahali, ministra cabinetului, este temas, pirul, stumari, gogole, bahartul, dos, ne-mi zavam, srubelim, divani, nodar, haduri, RTT, autorii, economicului, programi, se romeli, stavit, roze, cartul, nouț, ne-am, țarmodina, da, romel, sa, srubel, sambo, ben, carpul, da, este, ha, halim, tauruba, și am legnat, la șuca, gavag, zile, ta, halim, tauruba, smim, hula, jurnalist, zuiat, corize, stanita, jurnalist, da, bi, robor, se simhola, dva, șuca, tam, șim, hoși, zuiat, sa, șule, bai, nema, tavisi, sa, cutari, azri, am tot cosim asta, dar ca și rebitura, am tot să-l tot stau robașida. Ca să mi-am zis, am menat el și s-a cât kilometri de zarian mișnolovani, atunci am hotărât cine s-a arcinut accent de bărbat, dar este să arăt minimaluri doze sau bariere. Mosahle obaze, mosahle obaze, raude nu baze, rogul să se cem hot, a un ce ulus vitului, atunci s-a sinat lui și demografiul, seriozul probleme, vei ce înscriu, a nașit filisi s-a hanțit pe universități, profesorii, revoz gaci ce la zei, ne-am matrisit stomare. Madlova, da, dar mă trebuie, ahal, ca să-ți matrița, ahal, am vis de astrul, vis de navegava, e tărșit, că nu urăbdit metrele astrasade, natiola, zașul, să ne-ar tăt, mă hoalam de gemi, de obicei, n-ahamit.